ძალიან კარგი სიახლე გვაქვს კინოწარმოებით დაინტერესებული ახალგაზრდებისთვის. საქართველოს უნივერსიტეტთან არსებული ქართულ-ამერიკული კინოაკადემია შეიქმნა ნიუ-იორკის ფილმის აკადემიისა და ლოს-ანჯელესის კინოსკოლის მაგალითზე. აქ სტუდენტები შეძლებენ შეიძინონ სრულყოფილი პრაქტიკული ცოდნა ფილმის წარმოების ყველა ასპექტში, გადაღებიდან დისტრიბუციამდე. დაეუფლონ პროდიუსინგისთვის აუცილებელ ცოდნასა და გამოცდილებას და გაიგონ ყველაფერი, რაც ფილმის წარმატებისთვის არის საჭირო. პროგრამის შემქმნელი და ხელმძღვანელი კინომეწარმე, პროდიუსერი, სცენარისტი და რეჟისორი მირზა პაპუნა დავითაია არის ჩვენი სტუმარი, რეჟისორ ლევან კიტიასთან ერთად. მოგესალმებით, მადლობა, რომ გამარჯობა. პაპუნა, ძალიან კარგ სიახლეზე უნდა ვისაუბროთ მართლაც საქართველოსთვის, იმიტომ რომ დიდი ბექგრაუნდი მოყვება ამ აკადემიას, ხო? ამერიკასთან გაქვთ მჭიდრო კავშირები. ეს რას მოგცემთ, რა შესაძლებლობას, რომ რასახის აკადემია შეიქმნება საქართველოში? მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. დიახ, ანუ ქმნით ახლა ახალ სასწავლო პროგრამას, შევქმნით უკვე მაისიდან ჩაეშვება სასერთიფიკატო კურსები, სექტემბრიდან ვაპირებთ უკვე სამაგისტრო პროგრამის დაწყებას. გულისხმობს რას? გარკვეულ წილად გვექნება ახლებური მიდგომა, რომელიც საქართველოში აქამდე არ ყოფილა, აქამდე იყო მიდგომა, რომელიც დაფუძდა ძველ საბჭოთა სკოლაზე, რომელიც იმ დროისთვის იმ სივრცეში, იმ გეოგრაფიულ სივრცესა და პერიოდში იყო ძალიან კარგი, მაგრამ ნუ დრო გადის, ტექნოლოგიები იცვლება, მიდგომები იცვლება და სამწუხაროდ ეს ყველაფერი ასახული არ იყო აქამდე ჩვენს პროგრამებში. თან ეს არის სფერო, რომელსაც განვითარებას ჭირდება და აქ მუდმივად ვითარდება, ძალიან დამოკიდებულია ტექნოლოგიურ განვითარებაზეც და ამ შემთხვევაში ჩვენ ვასწავლით სხვანაერად, ანუ იგულისხმება რა, ვასწავლით უფრო ჰოლისტურად, აი ესე როგორც ისწავლება ეს ამერიკაში, ანუ ესეც ახსნათ ხო კონკრეტულად რაზე დაფუძნებული იქნება ისწავლება. დიახ, ჩვენ გავიზიარეთ ეს ანუ ამერიკული გამოცდილება, იქ როდესაც ადამიანი სწავლობს ფილმ-მეიკინგს, ანუ კინოს შექმნას, არ სწავლობს მხოლოდ ერთ მიმართულებას, მხოლოდ რეჟისურას, ან მხოლოდ სამსახიობო ხელოვნებას, ან მხოლოდ ოპერატორის ხელოვნებას, სწავლობს მთლიანად, ანუ როდესაც შედიხარ სასწავლებლად, შენ ერკვევი ყველა ასპექტში თავიდან ბოლომდე და უკვე დასრულების შემდეგ, ანუ რაღაც გარკვეული პერიოდის მერე ირჩევ, რომელი მიმართულება გაინტერესებს ყველაზე მეტად და რომელ მიმართულებას გაყვები. შენ შეიძლება აღმოაჩინო სწავლის პერიოდში, თავიდან ფიქრობდი, რომ რეჟისურა გაინტერესებდა უფრო, მაგრამ აღმოაჩინო, რომ პროდიუსინგი უფრო მოგწონს, ამაში უფრო მეტი ნიჭი გაქვს და უკვე იქ გააგრძელო ეს. მაგრამ მეორე მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია, პროდიუსერმა იცოდეს დანარჩენი ასპექტები, ყველაფერი, თუ რეჟისორის მხრიდან დანახული როგორია. ანუ გამოცდილება და განათლება პრინციპში, სიღრმისეული ზუსტად ამას გულისხმობს. სიღრმისეული და პრაქტიკაზე დაფუძნებული. ანუ პირველივე დღიდან ჩვენი სტუდენტები იწყებენ თავიანთ პროდუქტზე მუშაობას, ანუ იწყებენ. ახსენებთ და საინტერესოა აპარატურა, რითი შეისწავლიან, იქნება ეს ულტრა თანამედროვე რაღაც უახლესი აპარატურა? დიახ, ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი აპარატურა, სავარაუდოდ და მე დარწმუნებული ვარ, ერთ-ერთი საუკეთესო, თუ არა თუ ყველაზე საუკეთესო არა, საუკეთესო საქართველოში. ეს არის Blackmagic-ის უახლესი კამერები, სამონტაჟო მაგიდები უახლესი, სოფტი, ანუ თვითონ პროგრამული უზრუნველყოფა და მათ პირველივე დღიდან შეეძლებათ, ანუ მეთოდი როგორია, ადამიანი მოდის, იწყებს თავიდანვე სცენარის თავის სცენარზე მუშაობა, შემდეგ უკვე სწავლობს რეჟისურის თეორიულ ნაწილს, მხატვრობის თეორიულ ნაწილს და შემდეგ უკვე გადის მოედანზე და იწყებს ამ ყველაფრის გადაღებას. თან ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, რომ თვითონ ჯგუფში ადამიანები ერთმანეთს ეხმარებიან, ანუ ვთქვათ, ჩემ ფილმზე, რომელიც მე დავწერე და მე ვარ რეჟისორი, თქვენ იქნებით დამდგმელი მხატვარი, თქვენ იქნებით ჩემ ფილმში ოპერატორი, ამასობაში მე ვარ. იქნება რომ როგორც მხატვარმა, როგორც რეჟისორმა, როგორც ოპერატორმა ეს ამაშია საქმე, რომ ანუ მე მუშაობ არა მხოლოდ ერთი პროფესიის მიმართულებით, არამედ ერთდროულად მუშაობ ყველა პროფესიაში. ბატონო, ამ მიმართულებებზე ანუ შიგნით რა მოხდება, გავაგრძელებთ აუცილებლად საუბარს. მანამდე ბატონ ლევანს ვკითხავ, დღეს ეს რამდენად საჭირო იყო, სად ვიყავით აქამდე და რა გვჭირდება ისთვის, რომ თანამედროვე კინოში ვთქვათ ღირსეული სიტყვა და რას ვამბობთ? აქამდე სად ვიყავით? Ну, აქამდე იცი როგორ არის? ეს ხო საერთოდ ქართული კინოსკოლა დამყარებული იყო ყოველთვის ეგეთ რამეზე, რომ მე თქვენ გაგიყვანთ წყალში, შუა ზღვაში ჩაკყრეთ და ვინც გამოცურავთ, ის იქნებით. დაახლოებით აი ესეთი, დაახლოებით ეს დამოკიდებულება იყო ყოველთვის. ეს გამოცურვა აუცილებელია, მაინც მოხვდები იმ წყალში, მაგრამ რამდენად გეცოდინება ცურვა, აი ამაშია საქმე. ჩვენ ვფიქრობთ ასე, კი არა, ჩვენი ამოცანა არის, რომ ვასწავლოთ ხელობა.
პირველ რიგში ვასწავლოთ ხელობა. იმიტომ რომ რაც არ უნდა იფიქრო, რაც არ უნდა მაღალ მატერიებზე იყო და რა ვიცი ესეთი რა, შემოქმედებითად პირველ რიგში ეს არის ხელობა. ხლა როგორც ხელობა ძირითადად ოპერატორის საქმიანობა განიხილება, ხო? ოპერატორის საქმიანობა განიხილება, ვთქვათ, მემონტაჟის საქმიანობა, იმიტომ რომ რაღაც და რეჟისორი, სცენარისტი, ეს ყველა შეუძლია. ხო და ხელობაა ეს პირველ რიგში. ჩვენი ამოცანა ადამიანს მივცეთ ხელობა, ისწავლოს ეს ხელობა და შემდეგ ეს ადამიანი როგორ კინოს გადაიღებს, თქვათ, პროპაგანდისტულს თუ პორნოგრაფიულს, ეს უკვე მისი საქმეა. მე უბრალოდ არ ვიცი ამ შორის რა სხვაობაა, მაგრამ მაინც. ხო, აი ეს არის დაახლოებით ჩვენი ამოცანა, რომ გავზარდოთ პროფესიონალი, რომელიც ფლობს ხელობას. რა დრო არის ამისთვის საჭირო? იმიტომ რომ პაპუნა მახსენა, რომ არის სასერთიფიკატო კურსი და არის მაგისტრატურა. მაგისტრატურაში ვის შეუძლია მოხვედრა, ამას პაპუნა ალბათ უფრო დეტალურად გვეტყვის, მაგრამ აი ის რომ ეს პირველი ნაბიჯები, აი ისწავლო ხელობა არისთვის. არა, სასერტიფიკატო, ვთქვათ, აი ეს კურსები იმისთვის, რომ ხელობა ისწავლო, საკმარისი არ არის. აი სასერტიფიკატო კურსები სწორედ იმისთვის არის, საკმარისი რომ მიხვდე და გააცნობე ევრო, ეს არის ხელობა. ინდა თუ არ გინდა და თან ხო? რომელიც უნდა ისწავლო. ხო, თუ ხელობ, თუ გაინტერესებს. ეს სასერტიფიკატო კურსი მისცემს მას იმისაგნებს, სერტიფიკატს რომ მისცემს და პორტფოლიოს რომ მისცემს, ეს ერთია. მაგრამ გარდა ამისა, აძლევს იმის საშუალებას, რომ იმუშაოს უკვე პროფესიონალურ ჯგუფში. და არ მივიდეს იქ აი ეს აქ რა ხდება. იმიტომ რომ რა არის, მე მაგალითად მახსოვს რა, შემდეგ რომ ცნობილი რეჟისორები გახდნენ, ვთქვათ, იმათი აი პირველი ნამუშევარი, აი პირველი რომ გადაწყვიტა რეჟისორია და უკვე რეჟისორია. მეც ეგრე ვიყავი, ყველა ეგრეა. მე საერთოდ ვამბობ, რომ თუ პირველ კურსზე სტუდენტი არ არის გენიოსი, ის უნდა გააგდო და მესამე კურსზე თუ კიდევ გენიოსია, უნდა გააგდო. ესეა ეს. ესე იგი, თუ როდესაც აი ეს პირველი ნაბიჯებია და უცბად რომ ხვდება, რომ აუ ეს არის კიდე საჭირო, აუ ეს არის კიდე საჭირო, ესეც უნდა გავითვალისწინო, ესეც და ემართება ისტერიკა. ეს ხდება ხოლმე, რა, იმიტომ რომ ხო როგორ გონიათ, რომ მიხვედი action. ერთი რა კინო რა. ახლა ამჯერად როგორც ტელეწამყვანი კი, როგორც მსახიობი ისე ვიტყვი ამას, ეხა გისმეთ და გიყურებთ და მართლა გულწრფელად ვამბობ იმას, რომ ძალიან მიხარია, იმიტომ რომ ეს ძალიან დროული საქმე არის საქართველოში, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი ისტორია, სადაც საქართველოში მართლა ძალიან ბევრ კარგ ფილმს ვიღებდით და ამით ჩვენ დღეს ვამაყობთ და დღეს შეიძლება ითქვას, რომ ბევრი გამონათებაა საქართველოს ფილმში, თუმცა აი საბაზისო განათლება, რაზეც თქვენ დღეს საუბრობთ, ეს მართლა გვაკლია, იმიტომ რომ მე ბანიე ძალიან ბევრჯერ მქონია ესეთი შემთხვევა, როგორც მსახიობი დამდგარ ვარ სეტზე, როგორც ქვია ამას რეჟისორთან, სცენართან, მხატვართან და ხშირად იმ ძალიან წირი გამოცდილებით, რა გამოცდილებად შეიძლება მე მქონდეს, ჩემი სასწავლებელი შეიძლება გამხდარა ვინმე. აქედან გამომდინარე, იმდენად დიდი პრობლემებს ვაწყდე, დიდ პრობლემებს ვაწყდებით, ძალიან მნიშვნელოვანია ყოფილიყო ისეთი სკოლა, როგორც სკოლასაც დღეს თქვენ შესთავაზებთ იმ ადამიანებს, ვისაც უყვარს კინო და უყვარს ფილმი და ძალიან მიხარია. კითხვას არ დაგისწრებს. რაც თავარია, რაც თავარია თავი და თავი რა. ეს ყველაფერი არის პრაქტიკასთან მასში და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. აპარატურა რო არსა. კი ბატონო. დავამატე თუ შეიძლება, ანუ რა შეიძლება, რა დრო უნდა, ანუ ეს თვითონ სასერტიფიკატო კურსები ჩვენ გვაქვს ორ ჯგუფად გვაქვს გაყოფილი. ეს არის დამწყებებისთვის, ანუ ახალგაზრდა რომელმაც ჯერ კიდევ არ იცის რა პროფესიაში უნდა წასვლა, ბოლომდე დარწმუნებული არ არის და უნდა მოსინჯოს და იმისთვის ეს მართლა დასაწყისი და პირველი გემოსგაგება არის კინოსფეროსთან. და მეორე ასევე გვაქვს სასერტიფიკატო კურსი, რომელიც არის უკვე advanced, ანუ უკვე წინ წასული ადამიანებისთვის. ეს შეიძლება იყვნენ ადამიანები, რომლებიც უკვე არიან სფეროში, მაგრამ არიან სხვა მომიჯნავე. აი მაგალითად არის მემონტაჟე, ვთქვათ, ტელევიზიაში და ამ მონტაჟის დროს დაინახა, რომ რეჟისორის ნიჭი აქვს და უნდა თვითონ სადოს ბედი რეჟისურაში. იმისთვის სრულიად საკმარისი იქნება ეს სასერტიფიკატო კურსი, იმისთვის, რომ გახდეს რეჟისორი და შეიძინოს პირველი პორტფოლიო, რომლითაც უკვე შეიძლება თავისთავად წარადგინოს. პაპუნა, რას ნიშნავს დღეს ამ სფეროს წარმომადგენლებისთვის გქონდეს ასეთი ხარისხიანი პორტფოლიო? იმიტომ რომ ამას შენით ვერ მოახერხებ, ხო? ამას ვებერთელო ტექნიკურ
პრაქტიკული შესაძლებლობების ჭირდება. ეს არის საკმაოდ ძნელი რომ ადამიანმა ეს თავისით მოახერხოს, შეერეთ ფინანსებთან არის საკმაოდ ბევრთან დაკავშირებული, იმიტომ რომ ან უნდა შეიძინოს აპარატურა, ან უნდა იქირაოს, ერთიც მეორეც ძალიან ძვირია და იქირაოს სახიობები, იქირაოს ადგილის გადასაღები, მოედნები, პავილიონები, ასე შემდეგ. რაც ფაქტიურად ადამიანი თავის დამოუკიდებლად ვერ მოახერხებს, ფინანსურად ჯობია ადამიანი მოვიდეს და ისწავლოს რომელიმე ჩვენს მსგავსან, ჩვენთან ან ჩვენს მსგავსან პროგრამაზე, რომელიც საქართველოში ყოველ ჩვენთან არის, ან წავიდეს თქვა ნიუ-იორკში ან ლოს-ანჟელესში ან სადმე სხვაგან. ბევრად მომგებიანია ეს ფინანსურად, რადგან ამაზე ვლაპარაკობთ, მაგრამ გარდა ამისა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ადამიანებს თავზე ადგანან ძალიან მაღალ პროფესიონალები, რომლებიც დაწყებული სცენარის წერიდან დამთავრებული უკვე ფესტივალებზე ფილმების გაგზავნა, მერე მარკეტინგი, მისი წარდგენა და ასე შემდეგ, ამაში ყველაფერში ეხმარებიან. ვინ არიან? ბატონი ხო, ბატონი ლევანი გავიგეთ რომ არის ხო ამ პროექტის მონაწილე. ვინ იქნებიან? მარტო ქართველები, საერთაშორისო გამოცდილებას თუ გაიზიარებენ უცხოელებს? დიახ, ანუ ყავს უცხოელი პარტნიორებიც, ყავს ჰოლივუდში არის ესეთი ერთ-ერთი ყველაზე ძველი ორგანიზაცია Association of Cinematographers of America, არის 120 წლის ორგანიზაცია, ის არის ჩვენი პარტნიორი და ისინი ჩაატარებენ masterclass-ებს. ასევე არსებობს ესეთი ორგანიზაცია, ასევე ჰოლივუდური არის Creative Future, რომელიც აერთიანებს ფაქტიურად ყველა დიდ სტუდიას და ყველა დიდ ტელევიზიას, Netflix-იდან დაწყებული HBO-დან დამთავრებული და მათი შექმნილი არის იმისთვის, რომ დაიცვან საავტორო უფლებები და ქონებრივი უფლებები ამ კრეატიულ პროდუქტზე და ანუ მათთან გვაქვს თანამშრომლობა და ისინი ატარებენ masterclass-ებს და რა თქმა უნდა ყავს პირველ რიგში ქართველი პედაგოგები, დარგის წამყვანი სპეციალისტები, ისეთები როგორც არიან ბატონი ლევანი და სხვები. მე ხ ვის იწვევთ, ვის აქვს შანსი? აუცილებელია აქ თუნდაც აი თეატრალური კონდეს დამთავრებული ან უბრალოდ მოწონება და სურვილი არის მთავარი თუ რაღაც გამოცდილება გჭირდება აუცილებლად რომ მოხვდე ამ სკოლაში? თუ საუბრობთ სასერტიფიკატო კურსებზე, ანუ აქ საუბარი არის როგორც გითხარით ორი ჯგუფია, დაწყებები და წინწასულები advanced. მათ აუცილებლად უნდა წარადგინონ გარკვეული პორტფოლიო და გვანახონ და დაგვარწმუნონ იმაში, რომ მათ აქვთ რაღაცა ნიჭი და რომელიმე მიმართულებით შეგვიძლია ეს განმოვითაროთ. შეიძლება წერდეს კარგად, შეიძლება კარგად იღებდეს ფოტოს ან თუნდაც თავის iPhone-ით გარკვეულ ვიდეოებს ან TikTok-ზე რაღაცას აკეთებდეს რამე კრეატიულს. ან თუნდაც პროდიუსინგში კონდეს ანუ რაღაცა ნიჭი ფინანსებში, დაგეგმარებაში, ლოჯისტიკაში. ანუ ეს არის აუცილებელი და ამას გასაუბრები და პორტფოლიოთი ვიგებთ. ეს რაც შეეხება სასერტიფიკატო კურსებს. რაც შეეხება სამაგისტროს, იქ უნდა კონდეს ნებისმიერი ბაკალავრის წოდება, ნებისმიერ მიმართულებით და არა აქვს მნიშვნელობა და აქვე აღხსენი რატომ არა აქვს მნიშვნელობა. ჩვენ როგორც გითხარით, არ ვზდით მხოლოდ ხელოვანებს, ასევე ვზდით, ესე ვთქვათ, მედია მენეჯერებს, ხო? ანუ ადამიანები შეიძლება იყვნენ იურისტები ან ეკონომისტები და უნდოდეთ კინობიზნესში ამ მიმართულებით წასვლა. და ანუ მათაც ვზდით. ამ აქედან გამომდინარე, უნდა გქონდეთ ბაკალავრის დიპლომი და უკვე გასაუბრებელში დავინახავთ, რამდენად შეესაბამებიან ესენი. და ბატონ ლევანს ბოლო კითხვას დავუსვამთ, რას მისცემთ ადამიანებს ამ აკადემიაში სწავლა? мотиваციას მივცევთ, მაგრამ რამდენად მოახერხებენ რეალიზაციას, ეს უკვე ქვეყანაზეა დამოკიდებული. აი ესე, იმიტომ რომ მე ჩემი თაობა კინორეჟისორების, კინემატოგრაფისტების ჩემი თაობა ეს კარგად იწვნია. საკმაოდ კარგად იწვნია, საკმაოდ კი არა, კარგად იწვნია, რომ ის სიტუაცია რაც არის გარშემო ძალიან მოქმედებს ამ სფეროზე. ძალიან მოქმედებს ამ სფეროზე. არა მარტო იმიტომ, რომ თქვა მატერიალური ძვირიანი ხელობა არ არის ეს იაფიანი საქმე. ანუ ამის საშუალება უნდა იყოს. ამის გარდა სოციალური ფონი და პოლიტიკური ფონიც აუცილებლად. პორნოგრაფია და პროპაგანდა ყველა არ მიხსენებია. ესეა და ვერაფერს ვერ გაიქცევ. და ამიტომ იმას ურჩევნია, რომ მაწვნის რეკლამა გადაიღოს მერე. კი, მაგრამ ასეთ შემთხვევაში, ასეთ სიტუაციაში, ასეთ ქვეყანაში ხარისხიან განათლებას აქვს უმთავრესი როლი. ამაზე ერთი კითხვაც მაქვს. და ერთ რამეს დავამატებ. ნებისმიერ შემთხვევაში ეს არის ჩვეულებრივი, ასე ვთქვათ,
ჰუმანიტარული განათლება, რა ჩვეულებრივი ჰუმანიტარული განათლება, რომელსაც საფუძვლად რა შეეხება ქვეყნის სიტუაციას. ერთ-ერთი მოტივაცია, რატომაც გადავწყვიტეთ ესეთ პროგრამის შექმნა, იყო ის, რომ წინა წლებში რამდენიმე წლის განმავლობაში გადავიღე რამდენიმე კოპროდუქცია. მომიწია ამერიკული ჯგუფების ჩამოყვანა, ამერიკული ფილმის გადაღება, ფრანგულის, უკრაინულის და ამავდროულად, ანუ მოგვიწია ესეთ თანამშრომლობა და საქართველოს დღითიდღე უფრო პოპულარული ხდება როგორც გადაღების მოედანი. და გვჭირდება ხოლმე, როდესაც ესეთი კოპროდუქცია შედგება, ადგილზე იყოს პროფესიონალთა ჯგუფი, რომელსაც არ დაგჭირდება ჩამოყვანა. თავიდან გვჭირდებოდა მეტი ხალხის ჩამოყვანა, მერე უკვე ყოველ წელს უკვე უფრო ნაკლები და ნაკლები ადამიანის ჩამოყვანა გვჭირდებოდა, იმიტომ რომ უკვე გამოცდილება, რომელიც წინა წლებში და წინა ფილმებში მივიღეთ, ძალიან გვადგებოდა და ამან დაგვანახა ეს შესაძლებლობა, რომ შეიძლება კიდე უფრო გაიზარდოს ეს და ადამიანი, რომელიც ჩვენთან ისწავლის, შეიძლება არამხოლოდ ქართულ პროდაქშენში იმუშაოს, არამედ საერთაშორისო პროდუქციებში მიიღოს მონაწილეობა, წავიდეს სხვაგან იმუშაოს, ანუ კინოს ბაზარი და ზოგადად დღევანდელი ეკონომიკა, როგორც ნებისმიერ სხვა დარგი, ესეთი გლობალური არის, ანუ ეს გადინება პროფესიების სხვადასხვა ქვეყნებში ძალიან ადვილად ხდება და ასე რომ საინტერესო ალბათ ჩვენი მაყურებელი დაინტერესდება და სად მოგძებნოთ, როგორ გიპავოთ სოციალურ ქსელებში თუ ხართ, აი ვის მიმართოთ, როგორ დარეგისტრირების სურვილის შემთხვევაში? უნდა შემოვიდნენ ჩვენი უნივერსიტეტის ვებგვერდზე, ეს არის საქართველოს უნივერსიტეტის ვებგვერდი და იქ არის ბევრად მეტი ინფორმაცია ვიდრე ჩვენ მოვასწარით აქ მოგვეწოდებიათ თქვენთვის და ასევე არის სარეგისტრაციო ფორმები. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. მე მახსენა საქართველოს გაკეთებული პროექტები და მისი გაკეთებული ფილმები და არ შეიძლება არ გავხსენოთ ჰაჯი ბეის ციხესიმაგრე, რომელიც ერთ-ერთი ესეთი თითქოს ეხმაურება და როცა ეს ფილმი გადაიღო, წინასწარმეტყველებასავით იყო ეს ყველაფერი დღევანდელ მდგომარეობასთან მიმართებაში. წარმატებები თქვენ. წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა. ქართულ ფილმს და ქართულ კინოს.